kannte ihn nicht. Germania საქართველოს მეგობარია და ორი ქვეყნის ურთიერთობებს საფრთხე არ ემუქრება, ასეთია ოფიციალური თბილისის გზავნილი. ოპოზიცია ამ ნაწილშიც ხელისუფლებას აკრიტიკებს ქვეყნის პირველი პირებისთვის კი ელჩის გზავნილი საყურადღებოა განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც თავად ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოს დეზინფორმაციის გავრცელებას ებრძოლოს. მარიამ ქართველიშვილი გვერდება ქრონიკის სტუდიიდან. Im Ponzerodesatz Germanis Salcho Adasturabs Informatias from Elchis, Peter Pischeris Mermisa, Social Urxelchi Gaziarebuli, Germanis Kanzler Citata, Ukashurdeba, Germania Shimonhtar, Politikurat Motivirabul Tau, das Mebs Oppositias Uchers, Imisdajerebaro Mola, Scholzi Argulis from Dechuanquanas, Desinformatio, Zegaketebuli, Gans Hadebebeke, Oppositis Natalist, Swiss Problemas Arts Armodgens. And Vinmes, Germany is Mokalake, Tando is Pirikimat, Sakatos Mokalake, Mosos, Pant for Mirav Sakatoshi, the Pizikuriganat Gurubarumudu, Tadamit, Queniazrit, Amazash Poteba, Arabs, Germanias, Saprangets, and Vinmes, Sakatoshi, and Bismi Mokalake. Heli suplebis amotsana aris aketos sakme, magram chon khedavt rom kartuli otsneba zalyan didi khania aris usakmobis rejimshi, ara khortsielebs im reformebs romelits surt sakartvelos mokhalakeebs da romlis shedegits ikneba strafi integratsia evrokavshirtan da amitomats gamogonili sakmeebit aris dakavebuli. Tarobis meteoris, mtsuave shepaseba mousminet, temaze Irakli Kobakhidze ambobs rom Germanis elchis Peter Pischeris mkhridan spekulatsias khonda adgili da elchma kheli sheuqo dezinformatsiul kampanias. Irakli Kobakhidze ambobs imasats rom elchis kritika am shemtkhovashi aris khelisuflebis valdebuleba imistvis rom megobar da partnior sakhamtsipostan urtiertobas araperi daemokros sakhelisuflebo gunchi amboben rom sva kveqnis diplomati kveqnis shida politikur sakmeebshi ar unda ereodes. Ძალიან სამწუხაროა, როდესაც გერმანიის ელჩად წოდებული ადამიანი არეშლის სპეკულაციებს. Ყველას გახსოვთ, რომ ის ჩართული იყო თავის როზე ლელოს საარჩევნო აქტივობაში, ბოლნისში იყვნენ ერთად წასული, სადაც, ასე ვთქვათ, ერთობლივად მონაწილეობდნენ კონკრეტულ პოლიტიკურ საარჩევნო ღონისძიებაში. Ну, გერმანიის ელჩი, რომელიც ამ საპატიო წოდებას ატარებს, არის დასული გრიგოლ გეგილიას დონემდე. Სამწუხაროა, როდესაც ჯერ გერმანიის ელჩი შეგნებულად აძლევს წყაროს დეზინფორმაციის გავრცელებისთვის კონკრეტულ მედია საშუალებებს და მერე მედია საშუალებები ამას იტაცებენ. Ну, ეს სამწუხარო მოვლენა, თუმცა ეს არ არის ჩვენი პრობლემა, ეს არის გერმანული სახელმწიფოს პრობლემა, როდესაც მისი ელჩი ოფიციალური წარმომადგენელი ასეთი არასერიოზული ქმედებებით გამოირჩა. გერმანია არის ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა, მეგობარი და პარტნიორი სახელმწიფო და ვერც ერთი ელჩი ვერ მოახერხებს ამ ტრადიციულ მეგობრობაში და პარტნიორობაში რაიმე, ასე ვთქვათ, ხინჯის შეტანას. ელჩი, როდესაც არასწორად იქცევა, არასერიოზულად იქცევა, მისი გაგრეტიკება არის ჩვენი ვალდებულება, მათ შორის გერმანული სახელმწიფოს წინაშე, იმიტომ რომ არასერიოზული ქმედებები პირველ რიგში სწორედ გერმანულ სახელმწიფოს უქმნის პრობლემას, რა თქმა უნდა, ქართულ სახელმწიფოსთან ერთად. აქედან გამომდინარე, მინიშნება იმასე, რომ ელჩი არ იქცევა სწორად, არის პრინციპულად მნიშვნელოვანი გერმანიისთვის, საქართველოსთვის და ჩვენი ორმხრივი მეგობრობისთვის. ფაქტია, რომ იყო განცხადება გერმანიის კანცლერის, რომელიც ეხებოდა ვიწროთ გერმანულ კონტექსტს, კონკრეტული ადამიანის ყოლობას 5 წლის წინ ერთ-ერთი გერმანელი პოლიტიკოსის და 5 წლის ასე თქვა თავზე ამას ეძღვნებოდა მიმართვა გერმანიის კანცლერის, რომელიც შეეხებოდა გერმანიაში დღეს არსებულ სიტუაციას, რომელიც ასევე ძალადობასთან არის დაკავშირებული. 60000-ზე მეტი პოლიტიკურად მოტივირებული დანაშაული იქნა ჩადენილი შარშან გერმანიაში და ეს ეხებოდა იმ გამოწვევებს და პრობლემებს, რომელიც ამხრივ აქვს გერმანიას. სამწუხაროა, თავად ეს ციტატა კანცლერის ელჩის მხრიდან გავრცელდა მანიპულაციურად, იმიტომ რომ კონტექსტიდან ამოგლეჯილი იყო და არ იყო ნახსენები კონტექსტი. ერთი, მეორე, ფიქრობ, რომ საელჩო აუცილებლად დაინახავდა, რომ ეს კონტექსტიდან ამოგლეჯილი ციტატა შემდეგ უკვე დეზინფორმაციად, ეს მანიპულაციური ციტატა შემდეგ უკვე დეზინფორმაციად გადაკეთდა ოპოზიციური მედიის მხრიდან და ფაქტობრივად შექმნეს რაღაც თემა იქნა, რაც არ არსებობდა და ამაზე ნული რეაგირება აქვს გერმანიის საელჩოს. რაც რა თქმა უნდა სამწუხაროა, ვინაიდან ეს ახალისებს ხელს უწყობს და ამ შემთხვევაში იყო წყარო
anti-kartuli, pusuet tsqaro dezinformatsiis da tavisi tsaqruebit kheli sheuqo dezinformatsiis gavtselebas sakartvelostan dakavshirebit, da satkmaunda etsinaamdegeba 9 punktis sulisqvetebas, rodesats molodini aris rom dezinformatsia ikna shezgudule. Namdvilat armavelodi egret iafasian politikur demars, politikur fake news konda ადგილი რაც დასანანია მით უმეტეს თუ ეს გერმანიის საელჩოდან მოდის. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ელჩები ცდებიან თავენ კომპეტენციას. მაშინ როდესაც ელჩის მისია არის ის რომ დიპლომატიური ურთიერთობა განავითაროს ამ შემთხვევაში საქართველოსთან. როდესაც ელჩი ერევა შიდა პოლიტიკურ საქმეებში და მეტიც დეზინფორმაციის პროცესში ხელს უწყობს იმას, რაც არ თქმა უნდა მისი სახელმწიფოს ხელმძღვანელის მხრიდან. ეს არის პირდაპირი პოლიტიკურ პროცესში ჩარევა და ინტერესის გამოხატვა. 2 ივნისს გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა გერმანიაში მომხდარ პოლიტიკურ თავდასხმებზე ისაუბრა, მათ შორის ერთ-ერთ ქალაქში საარჩევნო შტაბში დეპუტატზე ძალადობასთან დაკავშირებით და ასევე წლების წინ მომხდარ კვლავობასთან დაკავშირებითაც. ამ განცხადებიდან კი კონკრეტული ციტატა გერმანიის ელჩმა საქართველოში საკუთარ სოციალურ ქსელში დაწერა. ამის შემდეგ მედიაში ვირუსულად გავრცელდა ამბავი, რომ ოლაფ შოლცმა კრიტიკული განცხადება საქართველოს მისამართით გააკეთა პირადად თავად ელჩის მხრიდან განცხადება ან განმარტება არ გაკეთა. კეთებულა საელჩოში ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვაზე პასუხად კი გვითხრეს, რომ ოლაფ შოლცი კონკრეტულად გერმანიაში განვითარებულ მოვლენებს გულისხმობდა.